მე რო შემოვდიოდი სტუდიაში და მაშინ სასწავლო სტუდია მებარას დირექტორი ვიყავი. ავთანდილივით შემოვდიოდი ხოლმე. ესე იგი, ძაღლები, კატები, მტრედები, ჩხიკვები მყავდა, კაცო, ჩხიკვი, გოჭებივით დამდებდნენ ჩხიკვები. ესენი რომ დამდებდნენ ჩხიკვები, აბა კაცო, ხელიდან ვაჭმევდი და მე ერთ-ერთმა დამპატიჟა, რომ ისაო ბატონო ლევან მინდაო რომ სტუმრად გვეწვიოთო, აქვე იყო რაღაც პურმარილივით გააკეთეს. და რომ მივედი დამხვდა ეს ჩხიკვები დახოცინილი. იმე ისეთი ის მივიღე, სტრესი მივიღე. აღარ მოვყვები მერე იქ რა მოხდა, ისინი აქ აღარ შემოსულან საერთოდ. და აი რომ მივდიოდი ამ სტუდიიდან ისე მწყდებოდა გული, იყო გარკვეული პერიოდი, როდესაც მე აქ არ ვიყავი, რომ ამდენი ეს მიუსაფარი ცხოველები და რაღაცეები. და მაიყო აღმოჩნდა ის ადამიანი, რომელსაც ასე უყვარს რამ და არა მარტო აჭმევს და ასმევს. ექიმებთან დაყავს და მთელ ნემსებს უკეთებს და რას აღარ კარგი გოგო ხარ, ძალიან კარგი პიროვნება ხარ. ასევე დიდ პატივს ვცემ მე იორას, რომელიც ჩემი ძალიან ძვირფასი მეგობარია. იყო ჩვენი სტუმარი იყო, ოღონდ ხელოვანი კაცების წარმომადგენელი. ჩვენი პირველი სტუმარი იყო იორა. ჩავწერეთ. დიდი მადლობა. მაიკო, პირიქით შენ მადლობა, რომ ხარ ჩვენი სტუმარი და ხარ ესეთი ძალიან კარგი ადამიანი. ნუ ჩვეულებრივი ადამიანი ვარ, არაფერი ისეთი ბატონო ლევან, ჩვეულებრივი ისეთი ვარ, როგორც უნდა იყოს ადამიანი.